მე და შენ ღმერთო, ან მე და თქვენ, ან როგორც არის, არ შეგვიძლია რომ სხეული წამებას მივუწეთ. ზოგჯერ ისეთი მარტივია შეაღო კარი და კარის უკან დამწყვდეული ვერ ნახო სივრცე. გზას მივყვებოდეთ შენ გოლგოთის, მე ჩემი სოფლის, მერე კი ერთად მივდიოდეთ თოვლში და კარში. ჩვენ დედამიწა ისეთივე პატარა გვყოფნის, სადაც შენ ჯვარზე გაგაკრეს და მე მარტო დავრჩი. დრო იტყუება, კვლავ გოლგოთის მთიდან დაგღურებ, მე პირჯვარს ვიცერ და ლოცულობ და ღმერთო ამინ. კაცობრიობა დამწყვდიეს, კარი დახურეს. ახლა ფანჯრებთან ერთმანეთის სხეულებს ჭამენ. მიწაზე ყველას დავიწყდა რწმენაც და ქრისტეც ჯვარზე გაწვეს და დაიჭერეს, მგონი ხარ მკვდარი. ადამიანებს ძნელია რომ დღეს რწმენა მივცეთ, მე და შენ ღმერთო, ან მე და თქვენ, ან როგორც არის.